vgġġ.com. წარმოგიდგენთ. მთავარ როლებში ჰალით ერგენჩი, ბერგუზარ ქორელი, თარდუ ფლორდუ, ჯეიდა დუვენჩი, თომრის ინჯერი და მეთინ ჩექმეზი. კომპოზიტორი ქირაჩი. პროდიუსერი ეროლ ავჯი. რეჟისორი ქუდრეტ საბანჯი. 1001 ღამე. დიდი მადლობა. გემრიელად მიერთვით. Geçici bir şey bu Melek. ეს ყველაფერი დროებითია, მელეკ, დამიჯერე. ბურაკი მიხვდება, რომ შეცდომას უშვებს. ვერ მიხვდება სევალ ჰანიმ. მან პირდაპირ მითხრა, რომ აღარ ვუყარვარ. თუმცა მიყვარხარ, რომ არასოდეს უთქვამს. Melek, მელეკ, ფარხმალს ასე მალე მოდაყრე. Ediyorsun ama. სიყვარული ხშირად ბრძოლას მოითხოვს. Olmaz ki kızım. ძალიან მიჭირს სევალ ჰანიმ. არ შემიძლია ბურაკს ურთხე იმ გოგოს თავი დაანებე და ჩვენი ურთიერთობა ძველებურად გავაგრძელოთ მეთქი. შენ ბურაკი გიყვარს? ძალიან მიყვარს. ძალიან. O zaman მაშ არ თანაბდე შვილო. Yok. ეს მისი დროებითი გატაცებაა დამიჯერე. Değişik bir ერთ-ერთი რიგითი გოგოა. ვინ იცის, იქნებ იმ გოგომ ბურაკი Belki de kız აცდონა. baştan çıkardı oğlumu. Ya öyle olmalı. რასაკვირველია, თურემ ბურაკი იმ გოგოსთან ურთიერთობას არ იკადრებდა. Sen ბრძოლა გააგრძელე შვილო. Yeter. მე ჩემ გვერდით რომ ვარ არ დაივიწყო. Şunu unutma Melek. ბურაკის ასეთი ურთიერთობების წინააღმდეგი პირველ რიგში მე ვარ. Asla onaylamam. მე ვარ მელეკ. Asla. Günaydın. დილამშვიდობისა. Günaydın. დილამშვიდობისა. მოდი დაჯექე. Keşke gece ნეტავ ღამე აქ არ დავრჩენილიყავი, დედამთილი ძალიან გაბრაზებული დამხვდება. Gidecek halim yok. სად უნდა წასულიყავი ძვირფასო, ისეთი მთვრალი იყავი. Of, nasılsın? როგორ დამთვრალვარ? აღარაფერი მახსოვს. Bayağı. ვისკის კარგად სვამდი. Vallahi iyi. კარგად სვამ აჰო. Bravo yani. ბრავო. Yok be Tamer abi. არა, რას ამბობ, ეს ჩემი მესამე ან მაქსიმუმ მეოთხე დალევა იყო. Hadi otur çayını koy. დაჯექე ჩაის დაგისხამ. Benim hemen gitmem lazım. უნდა წავიდე უია, გმადლობ. Aman şimdi bir ara. ერთი მანქანა. Aa. თქვი რომ მეგობართან დარჩი. რა არის ამაში ცუდი? Hadi gel otur. მოდი დაჯექი, წესიერად ისაუზმე და მერე წადი. Beyoğlu'na. ძალიან დავაგვიანე. Ya of. Tünel meydanı. თუნელის მოედანზე უნდა გავიდე. Yolu biliyorsun. გზა თუ არ იცით აგიხსნით. Tarif edeyim. თუ ამიხსნით მივაგნებ. ბურაკ? Ya ben აქაურობა კარგად არ ვიცი. ამერიკაში ვცხოვრობდი. მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. რას აკეთებ? დილიდან შენ გელოდებოდი. სამსახურიდან ვეღარ გამოხვედი. ძალიან დაიგვიანე. ხალხი მოდიოდა და მეკითხებოდა თავისუფალი თუ ხარო. კლიენტი მყავს მეთქი. რა რთული ყოფილა ტაქსის მძღოლობა. მგონი გაგიჟდი კი, მაგრამ რას აკეთებ? ბურაკ, სერიოზულად გელაპარაკები. რაც სერიოზულად გელაპარაკები, ტაქსის მძღოლი ვარ. რა სისმნელეა ბურაკ, რატომ ეხუმრები? არ გეხუმრები. ტაქსის მძღოლს ეძებდნენ. ხო და მეც დავიწყე მუშაობა. Ben de başladım. პურის ფენს მაინც ვიშოვე. რა სისულელეს აკეთებ? Saçma şeyler yapıyor. შენი ტაქსის მძღოლად მუშაობით რა გამოვა? Ne oldu be? Sana da შენი გულისთვის ყველაფრის გაკეთება შემიძლია სეზენ. için her şeyi yaparım Sezen. Ha, ne? სად მიდიხარ? გავცდით. Sahil. სანაპიროზე ჩავდივარ. Saçmalama. ბურაკ, გეყოფა, იცოდე აქვე ჩამოვალ. Sahil. სანაპიროზე ჩავიდეთ, დავილაპარაკოთ. Bin kere mi? 1000 ჯერ გითხარი ბურაკ. Konuşacak. სალაპარაკო, არაფერი გვაქვს. Var hem de çok გვაქვს, şey var. თანაც ბევრი. Allah'ım ya. Önüne წინ გაიხედე, წინ, თურემ რამეს დაეჯახები. Ne yapayım? რა ვქნა, თვალს ვერ გაშორებ. მამა, მეც ქარხანაში წამოვალ. შენ წადი, შენი ცოლი მოძებნე. საქმე დაიცდის. ასეთი არაფერი გამოდია ნადიდე ჰანიმ. ფუსუნი ასე არასდროს მოქცეულა. ასეთი რამ არ უკადრია. ბურჰან ბეი საკმარისია ახლა ფუსუნი საუკეთესო გახდა? ასე არ არის? ამას შეხედე როგორ იქცევა. Çıktı. მომისმინე? Ne yap yap? რაც გინდა ის გააკეთე. Eve getir. და განის სახლში დააბრუნე. კარგი მამა. წარმატებულ დღეს გისურვებ ბურჰან ბეი. Demiştim değil mi? ხომ ვამბობდი, ახო ისე მოექცევა, ფუსუნი სანატრელი გაგვიხდება მეთქი. ნამდვილი ჯადოქარია, სახლიდან განიც კი მოიშორა. Köpücek, köpücek. ბურჰან ბეი ბოლოს აფეთქდება და ახლოს შარ დღეს დააყრის, როცა დაბრუნდება. ნეტავ სად წაბრძანდა? რა ვიცი. Bilmiyorum ki. Ya Ayşe. ნიმეთ, წადი შულო. შენ ბურჯუს და ბუქეთის ოთახი მოაწესრიგე. აქაურობას მე მივხედავ. კარგი, ნადიდე ჰანიმ. დაჯექე. დილამშვიდობისა. Ne bakıyorsun? რას მიყურებთ? Günaydın dedik. შვილო, Nereye gidiyor? საქმე არსად გაიქცევა. Koca oğlu. ქმრობა გაუწიე შენ ცოლს, ქმრობა. Gecenin bir vakti. შუაღამისა სახლიდან გადის, სად მიდის, რას აკეთებს, უნდა იცოდე. სადაც უნდა იქ წავიდეს დედა. არ მაინტერესებს. Ali Kemal ალი ქემალ ჩათვალე რომ ეს ყველაფერი არ გამიგონია. თუ კიდევ ფუსუნზე დაქორწინებას ფიქრობ, იცოდე რომ ეგ საქმე არ გამოვა. Bilmiş ol. კი, მაგრამ რატომ დედა? Neredesin sen? სად ხარ აჰუ? რას ნიშნავს ეს ყველაფერი? რა მოხდა? ერთ ჩემს მეგობართან წავედი. ლაპარაკით გავერთეთ და იქ დავრჩი. აჰუ, შენ უკვე ზედმეტი მოგდის. Sen kendin. შენ საქმეს მიხედე. Evli barklı. გათხოვილი ქალი ხარ. Öyle aklına შენს ჭკუაზე უკვე ვეღარ იგლი. edemezsin. Evli bak. გათხოვილი? Hani koca? და ჩემი ქმარი დედა? სად არის? O aklına esti. ის თავის ჭკუაზე გაერთოს და მე სახლში ველოდო, არა დედა? Öyle mi? ჩემს მოსვლამდე შენი შვილისთვის გეთქვა, რომ ქმრობა გამიწიოს. ჩვენ შორის არაფერი ხდება. აჰუ, ალა, ეს რა მესმის? Bunlar? რადგან არ გინდოდა თქვენი რძალი გამختارიყავი, რადგან ყოველ შესაძლებლობაზე ამას მწარედ მაგრძნობინებთ, ცოტა ჩემი საქციელების ატანაც მოგიწევთ. თუ გინდა რომ ალი ქემალის ცოლად დარჩე, İstiyorsan ცოტა ჭკუას მოუხმე. რა დედა, მე მუქრებით კიდეც რომ დაგაშორებთო. მუქარი არაფერ შუაშია. აუცილებლად გაგეღრები. ცოტათი გაგიჭირდება. აი ნახავ. Bu işi bu ეს ყველაფერი აქამდე შენ მიიყვანე აჰუ. ამიერიდან მეც ვეღარ გიშველე. კარგი, მითხარი რა გაქვს სასმელი, სამსახურში მაგვიანდება. მიდი ბურაკ, ძალიან გთხოვ. ყველაფერს მომირწმუნებ. ისედაც რთული იქნება ჩემთვის შენი დავიწყება. სეზენ, ვერ ხედავ ყველა ჩვენ წინააღმდეგაა. სეზენ, ამდენი ადამიანის ყენინება საჯობებს ყველაფერი დავამთავროთ. სეზენ, მომისმინე. დავივიწყოთ ერთმანეთი. გთხოვ, გაჩუმდი და მომისმინე. ცოლად გამომყვები? მე? რა? Hayır demeni უფლება არ გაქვს რომ უარი მითხრა. შენ ხასიათი არქიტექტორთა საერთაშორისო კონკურსში ღებულობს მონაწილეობას. სკაი ტაუერის ფონდის ტიტულიც აქვს მიღებული. არ გამიკვირდება ამ კონკურსშიც რომ გაიმარჯვოს. Nasıl bir şey? რომელ კონკურსში? Slovenya'da სლოვენია ზამთრის ოლიმპიადის ცენტრია. სლოვენია ხომ კანდიდატი ქვეყანაა. კომპლექსის მშენებლობისთვის კონკურსს ატარებენ და შენ ხასიათი იქ წარდგება. პროექტზე მუშაობა უკვე დაიწყო. ამ პროექტზე მუშაობას მალე დაამთავრებს. სულ რამდენიმე დეტალი დარჩა. ჩვენ შორის დარჩეს ამის შესახებ არავინ იცის. ჩემი მეგობარი არაჩვეულებრივ პროექტს ამზადებს. აზიის კოშკების საბოლოო ვარიანტი შეგიძლია მომაწოდო. Alır mısın? Tabii. რა თქმა უნდა. მადლობ. Alo. ალო. მეჰრიბან ჰანიმ, სად საქმე ერთმევ თუ გასვლას აპირებთ? გასვლას არ ვაპირებ. Çıkmayacağım ben. Yemek სადილი უნდა შევუკვეთო, თქვენც ხომ მიირთმევთ? არა, გმადლობ, Ama არ ben მშია. hala acıkmadım pek. კარგი. განი, ხომ არაფერი გინდა? არა. გამარჯობა. გამარჯობა მეჰრიბან. გამარჯობა. როგორ ხარ მეჰრიბან? გმადლობ, კარგად ვარ. შეიძლება ცოტა ხანი დავილაპარაკოთ. ახლა არ მცალია. მაგრამ უნდა დავილაპარაკოთ. რამდენიმე წუთს ვერ დამithმობ? Şimdi sırası. ახლა ამის დრო არ არის. Ne zaman ხო, მაგრამ ამის დრო როდის იქნება? Telefonlarıma cevap ტელეფონზე არ მპასუხობ, შენთან მოვედი და არაფერს მეუბნები. etmiyorsun. Haldun. როცა მოვიცლი, თვითონ დაგირეკავ. Müsaadeyle arayacağım seni. Sen beni თავიდან მიშორებ? ya. ხო, ჰალდუნ. Bak beni მიმეხუმრები მეჰრიბან. Karşında çocuk. მე პატარა ბავშვი არ ვარ. Haldun. ჰალდუნ, რას აკეთებ? ხელი გაუშვი. Bıraksana kolumu. შენ მინდა გეკითხება გამეცალე. Hadi çıkalım konuş. გამოდი ვილაპარაკოთ. ხელი გამიშვი. ხელი გამიშვიო გეუბნებათ, გაუშვით. Duyuyor musun? შენ კიდევ ლაპარაკობ? ხელი გამიშვი. ჯერ დავილაპარაკოთ და მერე გაგიშვებ. წადიო ხომ გეუბნებათ? არ გესმით? წადით თავი დაანებეთ. ხომ გეუბნებათ თავი გამანებეო? შენ ვინ გეკითხება ხელი გამიშვი. წადიო ხომ გეუბნება? აქ რა ხდება? განი გავუშვი, რას აკეთებ? მანიაკია. ცდილობს მეჰრიბანი ძალით გაიყვანოს გარეთ. შეჰრაზად ჰანიმ მაპატიეთ, ახლავე აგიხსნით. ახლავე აქედან წადი და მეჰრიბანთან მოსული აღარ გნახო. Karşısına çıkma. უკაცრავად, მაგრამ მე Ben Biz seni ჩვენ უკვე ვიცით ვინ ხარ. წარსულში რაც ჩაგიდენია ყველაფერი ვიცით. შეჰრაზად ჰანიმ რაღაც გეშლება. არა, არაფერი მეშლება. სასწრაფოდ დატოვე აქაურობა. ნუ მაიძულებ, პოლიციას დავურეკო და შარში გაგხვიო. რას ანანია? თანაც ძალიან. შეჰრაზად, კარგი. Bu nasıl? ეს როგორია? ძალიან ლამაზია. თანაც გიხდება. Hakikaten beğendin. მართლა მოგეწონა? მე შენთვის მომეწონა. მომეწონა, მაგრამ ძალიან ძვირია. თანაც ჩემი საკრედიტო ბარათი ამოწურვის პირასაა. ეგ როგორ უფიქრე? ჩვენ შორის არაფერია გასაყოფი. ჩემ საკრედიტო ბარათს გამოვიყენებთ. არა, არა, შენ შენთვის იყიდე. Daha ne alacağım ayol? მეტი ახლა ვიყიდე, ყველაფერი ვიყიდე. მართალია. Bak bu ამას შენთვის ვყიდულობ. Peki. კარგი. Canım bunu საყვარელო, ესე წაიღე. Ver hadi. Ay sağ ol. გმადლობ, ყავაზე მე დაგპატიჟებ. Kahveler de benden olsun bari. Aşk რა მადლობას მიხდი? Hepsi 1200. სულ 1275 ლირა. ძალიან ბევრია. Yok ayol. რას ამბობ, ეს რა არის? Daha ne alışveriş? კიდევ ბევრი უნდა დავხარჯოთ. Taksit ister misiniz? განვადებით გნებავთ? Yok canım. არა ძვირფასო. Bu kadar şey için ამ თანხისთვის განვადება რა საჭიროა? bilirsiniz. როგორც გენებოთ. კოდი შეიყვანეთ თუ შეიძლება. Bu taksit განვადება კარგია, მაგრამ იმდენ ზედმეტ თანხას გადაგახდებინებენ. აბა ამის პროცენტია, იმის პროცენტია, გულს გაგიწყალებენ ადამიანს. მართალია. უკაცრავად. საკრედიტო ბარათიდან თანხა არ იჭრება, ჰანიმ. რას ნიშნავს თანხა არ იჭრება? კიდევ ერთხელ ცადეთ. Siz şifrenizi კოდი სწორად შეიყვანეთ? დიახ? თავიდან შეიყვანეთ. გწუხარ, თანხა დაბლოკილია. კი, მაგრამ ეს ბურჰან ევლიაოღლუს საკრედიტო ბარათია, მე კი მისი რძალი ვარ. ეს არაფერს ნიშნავს, ჰანიმ. ჩემი აზრით, თქვენ რაღაცას სწორად ვერ აკეთებთ. ჩვენ ყველაფერს სწორად ვაკეთებთ. მგონი პრობლემა თქვენ საკრედიტო ბარათშია. ახლა როგორ მოვიქცეთ? Bakın. ამ ნომერზე ბანკში დარეკეთ. Arayabilirsiniz. მაპატიე შეჰრაზად. კი, მაგრამ Benden niye özür რის პატიებას მთხოვ? თავს ჩემი პრობლემები მოგახვიე. ნუ ნერვიულობ. O adam için მაგ კაცზე ნერვიულობა არ ღირს. Bu kadar. მისგან ასეთ საქციელს არ მოვილოდი. რა სანანია რომ შევცდი. Nice ესე იგი ხალხის ცნობა არ ვიცი შეჰრაზად. Demek insandan hiç anlamıram Şehrazat. Kendine haksız. ასე ნუ ამბობ. ყველა ადამიანი ერთნაირი არ არის. ზოგიერთი მათგანი თავის რეალურ სახეს დროთა განმავლობაში აჩვენებს. Bence daha კარგია რომ ყველაფერი დასაწყისშივე გაიგე. Sen utan. სამარცხვინო შენ არაფერი ჩაგიდენია. Onca acıdan sonra გეგონა რომ ღირსეული იყო, მაგრამ ასე არ აღმოჩნდა. Ama değilmiş. Bunda senin hiç შენ არანაირი დანაშაული არ მიგიწვდის. Bak bir şey რამე შეჭამე, არაფერი გიჭამია. რა გინდა? დამაცდი? არა, ნუ შეწუხდები. განიქვთ ხო? ნება მომეცი ვნახო. არა, არ მინდა რომ შემეხო. რით ვერ გაიგე? Niye anlamıyorsun? განიქვთ ხო, ასე მოიქცევი? Senden შენი არაფერი მინდა. hiçbir şey istemiyorum. მართალი ხარ, განი. Haklısın Gani. Kendimiz არ ვაპირებ თავი ვიმართლო, მაგრამ მერწმუნე, ცუდი განზრახვა არ მქონია. კარგი რა. Yemin ederim. ვიცი, ძალიან სულელურად მოვიქეცი, მაგრამ Evet, biliyorum çok მე მხოლოდ მინდოდა იუსუფს ეჭვიანა. შენი წვენილობა არ მინდოდა. Kırmak değil. მაგრამ თამაში არ გამოგივიდა. იუსუფმა შენზე არ იეჭვიანა. მე კი შენ ვეღარ გიტან. İnan ki განი, დამიჯერე, შენი წვენილება მართლა არ მინდოდა. Ya peki. ო, მაგრამ ჰუნერ, Sevgili როცა ჩემ მიმართ ინტერესს იჩენდი, sevebileceğimi არ გეგონა რომ შემიყვარდებოდე. hiç düşünmedin mi? არ მეგონა. Ama sonra მაგრამ მერე მივხვდი და დავინახე. Geçmiş კარგი რა. Ya Gani ne olur. განი, გთხოვ. Tek istediğim ახლა შენთან შერიგება ძალიან მინდა. შემერიგდი მეთქი რომ გთხოვო. Hakkım yok. Yüzüm ამის უფლება არ მაქვს, მაგრამ demiyorum ama დახმარებაზე ძალიან გთხოვ, უარს ნუ მეტყვი. საკრედიტო ბარათის დაბლოკვა, როგორ უნდა მე მაგათ ვუჩვენებ. ახუ დამშვიდდი, ვერ დამშვიდდები, კმარა. ტყვე ხომ არ ვარ? ერთადერთი რაზეც გულს ვაყოლებდი, ეს იყო და ესეც წამართვეს. იქნებ რამე შეცდომაა. ბურჰან ევლიოღლუსთვის ერთი საკრედიტო ბარათი ალბათ არაფერს ნიშნავს. არ არის შეცდომა. ვიცი ასე რატომაც მოიქცა, რატომ? საკრედიტო ბარათით ოქროული ვიყიდე. ოქროული? აბა რა მექნა? როცა მაგათი რძალი გავხდი, მივხვდი, რომ ამ ოჯახის ნდობა არ შეიძლებოდა. საკრედიტო ბარათით, რომელიც ალიქემას გამოვართვი, ოქროული ვიყიდე და გადავმალე. კარგია. არავინ იცის ეს გიჟები ხვალ რას გააკეთებენ. ერთ მშვენიერ დღეს სახლიდან რომ გამომიშვენ. ალაჰმა დაგიფაროს. ასეთ რამეს ნუ ამბობ. შენ მაინც იყიდე ხოლმე ოქრო. რით უნდა ვიყიდო? მაგ დრომ უკვე ჩაიარა. ვერ ხედავ გამყიდველებთან და მოლარეებთან როგორ შევრცხი. ნუ ნერვიულობ. გესმის? ისევ არ მელაპარაკები. რატომ არ უნდა გელაპარაკებოდე ნადიდე ჰანიმ? ჩვენი გებუტვით რა გამოვა? მაღაზიაში მოვედი და ყავაზეც კი არ დამპატიჟებ. რა იყო? ყავა სულ სხვა ადამიანსაც შესთავაზებენ. მართალი ხარ. როგორც ყოველთვის მართალი ხარ. შვილო, ორი თურქული ყავა მოგვიტანეთ თუ შეიძლება. ახლავე ბურჰან ბეი. კი, მაგრამ არ გშია? ველოდებოდი რომ ამას მკითხავდი. აი ხომ გეკითხები. შეჭამ რამეს? გმადლობ, უკვე ვჭამე. კარგი. შენ ისადილე? ხო, ვჭამე. მაგრამ უგემური იყო. რაღაც გემო ვერ ჩავატანე. სახლში რომ მივალთ, მთელმა ოჯახმა საღამოს ერთად გემრიელად მივირთვათ. კარგი. ალაჰმა უკურნებელი არაფერი შეგყვაროს. დანარჩენს მგონი ყველაფერს ეშველება. ყველაფერს ეშველება. ჩვენ კი წლები გვემატება. ნუ თუ ცხოვრება ასე უნდა გაგვეტარებინა. ნუ იტყვი ბურჰან-ბეი. ალაჰს მადლობა ვუთხრათ, ჯანმრთელები ვართ და ნორმალური ურთიერთობა გვაქვს. მართალი ხარ ნადიდე ჰანიმ. მთავარია ჯანმრთელად ვართ. ერთმანეთის დანახვაზე გული ძველებურად გვიცემს. ამაზე დიდი ბედნიერება განა არსებობს? Mutluluk olur mu? ასაკს თავს არ ვუხრით ბურჰან-ბეი. მხოლოდ ერთი რამის მეშენია. ვაი თუ ისე მოვკვდე, რომ ჩემს ოჯახში სიმშვიდემ ვერ დაისადგუროს. ალაჰმა დაგიფაროს. აჰუ. ყოჩაღ მამა. ის შეურაცხყოფა არ მაკმარეთ, რომელიც სახლში მომაყენეთ და ახლა უკვე გარეთაც შემარცხვინეთ. სახლში მოსამსახურეები, გარეთ კი მაღაზიის გამყიდველები გამცინიან. რა ხდება აჰუ? მამას როგორ ელაპარაკები? ასე რატომაც ველაპარაკები, თვითონ კარგად იცის. მომისმინე, წესიერად მელაპარაკე. წესიერად გელაპარაკოთ? ჩემი გვარი ევლიაოღლუა, მამა. გინდათ თუ არ გინდათ, მე ევლიაოღლუ ვარ. ჩემთვის ასე ადვილი არ არის საკრედიტო ბარათის დაბლოკვა. მე თქვენი რძალი ვარ და არა ტყვე. ალაჰ, მოთმინება მომეცი. აჰუ, გაჩუმდი. მამამ სახარჯო ფული მომცეს და გავჩუმდები. საკმარისია, გაჩუმდი. ჩემზე წართმეულ ფულს სად წაიღებთ მამა საფლავში? შეუზრდელო, გრცხვენოდეს. გრძელი ენა გაქვს. უკაცრავად. Alo. ალო. დიახ, მე ვარ. გისმენთ? Ciddi misin? მართლა მეუბნებით? Bir yanlış. ხომ არაფერი გეშლებათ? Eminsiniz. დარწმუნებული ხართ? Peki. კარგი, teşekkür ederim. გმადლობთ. Çok teşekkür ძალიან კარგი, ნახვამდის. Ხეირ რა ხდება შეჰრაზად? მიჟდელი სასიხარულო ამბავია? ხო, ძალიან სასიხარულო. Müjdeli bir haber. Hadi. წამოდი. ბატონმა უღურმა ხომ იცის, რომ პროგრამა მთელი დღე ჩვენს მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს? რა თქმა უნდა, ონურ-ბეი, იცის. არ მინდა შემდეგ რამე დაუგებრობას ქონდეს ადგილი. Siz hiç მე ნერვიულობთ, ყველაფერი ჩვენი კონტროლის ქვეშ იქნება. უღურ-ბეი ისედაც ძალიან მადლობელია, რომ ამდენ პროგრამებში მისი პროგრამა შეარჩიეთ. Sizin belirlediğiniz არავითარ შემთხვევაში არ დაგისვამენ კითხვას, რომელიც თქვენთვის მოულოდნელი იქნება. კარგი, რომელ საათზე მოვლენ? მეც მათთან ერთად მოვალ, მაქსიმუმ 8 საათზე თქვენთან ვიქნებით. Güzel. კარგია, გმადლობ. Rica ederim. Görüşmek ნახვამდის. ნახვამდის. როგორ ხარ მამა? კარგად. სად იყავი? ფუნდასთან წავედი. ავად არის. Şimdi ახლა როგორაა? İyi, iyi. ახლა კარგად არის. Epey toparlamış kendini. კარგია. Sen შენ მტიროდი? Yok. არა შვილო, საიდან მოიტანე? თვალები თითქოს ჩაწითლებული გაქვს. Bilmem. არ ვიცი. არ შემონიშნავს. ალბათ ალერგიაა. Aman öyle olsun. მეტად მართლა ალერგია იყოს. Otur. დაჯექე. İşe gitmeden სამსახურში წასვლამდე უნდა გამოვიცვალო. იმ ახალგაზრდას სახლი დაუცლია. Öyle mi? მართლა? ვერ დაინახე? Yok. არა, არ დამინახავს. Erken taşındı. Görüşürüz იმ ბიჭს არ ხვდები? değil mi? არა, მამა. სეზენ. ვერ ხედავ მამა. Taşındığını ისიც კი არ ვიცოდი, რომ აქედან გადავიდა. ეგეც შენგან გავიგე. კარგი შვილო. შენ როგორც იტყვი. Sen როგორია? მიხდება ეს პერანგი? არაჩვეულებრივი ხარ. მოაზვიადებ საყვარელო. უბრალოდ მითხარი როგორია? ხომ გითხარი არაჩვეულებრივი ხარ. დედა! რატომ არ გამოიცვალე? რატომ უნდა გამოვიცვალო? ვინმეს ველოდები? ჟურნალისტები უნდა მოვიდნენ. ძალიან ლამაზად უნდა გამოვიყურებოდეთ. ამიტომ ვარცხლის თმას გულჯან და იტალილი პუცს. ხო? მიდი გაიქეცი მოვემზადე. Ne yapıyorsun? ბენო, რას აკეთებ? წიგნებს ვიღებ. Kitap alıyorum. Bu halin. ხო, მაგრამ ახლა? ხო. Hamilesin. ფეხმძიმედ ხარ და ასე ნუ იქცევი, კარგი? Rahatsız etmek არ მინდოდა შენ შემეწუხებინე. Bennu. ბენო, Kendini de საკუთარ თავსაც და ბავშვსაც საფრთხეში აგდებ. Beni rahatsız etme. მე რომ არ შემაწუხო, ამიტომ აკეთებ საყვარელო. Sevgilim. Küsüz değil mi? გაბრაზებული ხარ ჩემზე. Senin kardeşin. იმიტომ რომ შენი და ჩემი ძმა დაშორდნენ ერთმანეთს. Burak saçma sapan bir... ბურაკმა ვიღაცასთან სულელური ურთიერთობა გააბა და გაბუტულები ჩვენ ვართ. Bravo bize Bennu. თითქოს ერთმანეთის მტრებად ვიქეცით. Bu kurdu... ეს როგორი ცოლ-ქმრობაა? Sana nasıl anlatacağım? He? Dünyada როგორ გიხსნა რომ ჩემთვის შენ და ის ბავშვი რომელიც უნდა დაიბადოს, olmadığını hiçbir zaman ყველაზე ძვირფასები ხართ ბენო. anlatacağım ben sana. ბურაკს მე ვუთხარი წადი და სეზენი შეიყვარე მეთქი. როგორ დავუბრუნო ბურაკი მელეკს? მე ვარ ამ ყველაფერში დამნაშავე. კარგი ჯენგიზ, ნახევარ საათში ნავსადგურთან მომაკითხე. არ დაიგვიანო. Tamam. კარგი. Hadi görüşürüz. ნახვამდის. Kiminle konuşuyorsun? მის ელაპარაკებოდი. Önemli არ değil. იცნობ. Sen yine bir ისევ რაღაცას ხლართავ? Evet. დიახ. Bana bak. მომისმინე. Deli deli bakıyorsun. არაფერი მიქარო. სისულელე არ ჩაიდინო. Yapmayacaksın değil mi? Saçma sapan რას ამბობ ძვირფასო? სისულელე კი არა. პირიქით. İstersen. თუ გინდა შენ ჩემთან ერთად წამოდი. ვერ წამოვალ. სხვა გეგმები მაქვს. როგორც გინდა. ედა, სისულელე არ ჩაიდინო. იცოდე წაგებული შენ დარჩები. Ah, benim akıl. ჩემო უჭკუო მეგობარო, სისულელის გარეშე ამ საქმეს ფასი არ ექნება. Çıkar mı hiç? Hı? ჯერ ისევ არ ხართ მზად? მე მზად ვარ. ლილიპუტო შენ? მეც. Tamam. კარგი. Saçı böyle. თმა ასე უხდება შენ რასათანი. გმადლობ გულჯან, ძალიან უხდება. შენც ხომ მოგწონს საყვარელო? მომწონს. Dur bakayım. მოიცადე? Neredeydi senin topuğun? სად არის შენი თმის სამაგრი? Şunu da. ესეც გავიკეთოთ. Şimdi ახლა უფრო ლამაზია. Buyurun. მობრძანდით. Buyuralım bak. გამარჯობა. გამარჯობა. Anne. დედა. İyi ki geldin. რა კარგია რომ მოხვედი. Dayanamıyorum. აქაურ ტანჯვას ვეღარ ვუძლებ. Ne istiyorsun? რა უნდათ ამათ ჩემგან? Neymiş? რა ხდება? Bebeğim ნეტა ვიცოდე რა უნდათ. sinek kadar değerim yok. არაფრად მაგდებენ დედა. Canım. ძალიან მამცირებენ. Dur bakalım. მოიცადე? Öyle hemen. ასე არაფერი გამოვა. Anlayacağım. ჯერ გავიგოთ რა უნდათ. კმარა ბოლოს და ბოლოს. Yürü. წამოდი. Aa, Neriman hoş ნერიმან მობრძანდი. ძალიან გაბრაზებული ვარ ვიცოლა რატომ. Sen hiç rahatını თქვენ ნუ შეწუხდებით ბურხან ბიძია, თქვენთვის სათქმელი ორიოდე სიტყვა მაქვს. Böyle თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქაისერიდან ასე გვიან ჩამობრძანდით, თან ასე შემართებული, სალაპარაკოც მნიშვნელოვანი გექნებათ. Bir şey konuşacaksın. Oturmama შეიძლება დავჯდე, რა თქმა უნდა დაბრძანდით. Buyur tabii. Neymiş აბა, konuşacağın ისმენ, şey რა გაქვს სათქმელი? Kızım bu ev ჩემი შვილი ამ ოჯახში რძალია თუ ბორკილდადებული პატიმარი. ვერ გავიგე, მე ის ქუჩაში არ მიპოვია. ნერიმან მომისმინე, ჯერ ერთი ჩემს ოჯახში ასე მუშტების ქნევით ვერ შემოხვალ. Senden და მერე მეორე, შენს და უფროსებს ვერაფერზე მოსთხოვ პასუხს. Önce bir ჯერ ის ისწავლე როგორ უნდა ილაპარაკო konuşulacağını და შემდეგ მელაპარაკე. sonra. რაც ამ ოჯახში ჩემმა შვილმა ფეხი შემოდგა, იმის შემდეგ ვამცირებთ. კიდევ დიდხანს გავჩუმდეთ ამდენ შეურაცხყოფაზე. Bu eziyete. Neriman. ნერიმან ნუ ყვირი. ჩემი შვილი ოჯახში ძალით შემოგივარდათ? Nedir senin? რაზე გაქვთ პრეტენზია? Ulan ხედავ მალე გადავიწყდა შენი შვილი ამ ოჯახში როგორ შემოვიდა. ამ ყველაფრის გამო ძალიან გვწვენია. მიკვირს შენ როგორ არ გწვენია. როგორი ადამიანი ხარ? კი, მაგრამ რას ითხოვთ? Oğlunuzun kurbanı olacak. თქვენ შვილს მსხვერპლად შეეწიროს და თანაც ამდენ დამცირებაზე ხმაც არა მოიღოს? Allah ალა, მოთმინება მომეცი. დამშვიდდი ბურჰან-ბეი, დამშვიდდი. Biz seni მიუხედავად ყველაფრისა, rağmen gelip ჩვენ შენი შვილი რძლად მივიღეთ. yaptıkları ყველაფერი გავივიწყეთ, მაგრამ შენი შვილი არ ჩერდება. durmuyor ki. რას აშავებს? Tövbe. ალა, შენ მიშველა. Anlatmamı ეს მე უნდა აგიხსნა? Var bir bildiğin. ალბათ რაღაცას გულისხმობთ. Büyük შენი შვილი უფროსებს პატივს არ სცემს. evin düzeni სახლში რამის თავდაყირა დადგეს. senin kız შენი შვილი kocasının ქმრის საკრედიტო ბარათით külçe külçe ოქროს ყიდულობს. Senin თანაც შუმად. kimse ისე რომ არავის ეუბნება. geceyi dışarı მთელ ღამეს გარეთ ატარებს. senin kızın. კიდევ ბევრი ჩამოვთვალო? მაგრამ აჰუ გაჩუმდი. კი, მაგრამ ერთი საკრედიტო ბარათი რა დიდი პრობლემა გახდა? Akar. Anlaşıldı. გასაგებია. Sen შენთან ლაპარაკს აზრი არა აქვს. anlamayacaksın. Boşuna მეტი რა გითხრა? არა ბურჰან ბიძია. Kaçmak yok. ნუ წახვალთ. Neyse. როგორმე მოვაგვარებთ ამ პრობლემას. Çözeceğiz bu meseleyi. Yahu პირდაპირ მითხარი. siz ana დედა-შვილი რის მიღწევას ცდილობთ? söylesenize. მინდა რომ ჩემ შვილს ისე მოექცეთ, როგორც ევლია-ოღლუების რძალს შეეფერება. İstiyor. Bak მომისმინე. შენი შვილი ევლია-ოღლუებისთვის შესაფერისი რძალი არ არის. თუ რამე არ მოგწონს, ხელი მოჰკიდე და მიბრძანდით აქედან. Burhan Bey. ბურჰან-ბეი. Öyle mi? თუ ასეა წავიყვან. Olur. ამით ჩემ შვილს არაფერი დაუშავდება. Ama bir karşılığı. მაგრამ მზად ხართ სანაცვლოდ გადაიხადოთ. Tamam. რა? Siz sabit. დიახ, გადაიხადოთ. საერთოდ არ გწვანია? რისი უნდა შემრცხვეს? არ გეგონოთ, რომ განქორწინება დაქორწინებას ავით იაფი დაგიჯდეთ. Hiç boşuna. ეს არ იფიქროთ. აი, ნო. გაჩუმდი ნერიმან, ეს რა ლაპარაკია? ეს რა ვაჭრობაა? İşinize თუ ასე გინდათ? აი, გაჩუმდი, საკმარისია. გული გამისკრება. Vereceksiniz. მე მაზე ვითავალ ნადიდე ხანიმ. Sen შენც ნუ ღერ გააგრძელებ საუბარს ამ სვამებთან. გწვენოდეთ. დედაშვილმა ჩემი სახლი ბრძოლის ველად აქციეთ. Tamam. კარგი, მგონი ყველაფერი რიგზეა. რა სიტყვით დავიწყოთ ონურ ბეი? Başlayalım mı Onur Bey? დიახ, დავიწყოთ. გმადლობთ, რომ ჩვენ აგვირჩიეთ ონურ ბეი. არაფერს. გმადლობთ თქვენც და შეჰრაზად ჰანიმსაც. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ სახლში მიგვიღეთ. ვიფიქრეთ, რომ ინტერვიუსთვის სახლი საუკეთესო ადგილი იქნებოდა. კარგად მოგიფიქრებიათ მელექ ჰანიმთან ერთად. ბენიაფი ჰოლდინგის და პირადად თქვენი შესაფერისი პროგრამა მოვამზადეთ. მელექი თავისი საქმის პროფესიონალია. გმადლობ შეჰრაზად. Eminim çok lezzetli. დარწმუნებული ვარ, რომ კარგი რეპორტაჟი გამოგვივა. თქვენს სახლში ძალიან თბილი გარემოა, ონურ ბეი. აქ ყველაფერი გემოვნებითაა მოწყობილი. მხოლოდ კომპიუტერები უნდა წავიღოთ? დიახ. Epey de varmış. რამდენი ყოფილა? Şikayetçi misin? რა იყო წუწუნა? არა, რას ამბობ? ხელსაწყოები შენია, მეხსიერების დისკები ჩემი. შევთანხმდით. Hadi acele et იჩქარე. biraz. კარგი. Sessiz. ჩუმად იყავით. კარგი. Laptopları da unutma. ლეპტოპის აღება არ დაგავიწყდეს. Mutlu ve başarılı. ვნახოთ შეჰრაზად ჰანიმ, ხვალ ისევ არაჩვეულებრივ ხასიათზე თუ იქნებით. Ve şekil alacak. საღამო მშვიდობისა. ჩვენი დღევანდელი სტუმრები, როგორც კარიერულ, ასევე პირად ცხოვრებაში, ძალიან წარმატებული აქსალების ოჯახია. Ailesinin üyeleri. ონურ აქსალი და შეჰრაზად აქსალი. ასევე მათი ძალიან საყვარელი შვილები, ქაანი და ნილუფერი. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა. İyi akşamlar. გამარჯობა. Sen de merhaba de. შენც მიესალმე ლილიპუტო. გამარჯობა. Bu gece ჩვენ ამ საღამოს აქსალების ოჯახის სტუმრები ვართ. bizi sıcak ისინი ძალიან თბილ გარემოში გვმასპინძლობენ. Evet. ონურ ბეი, საზოგადოება როგორც სხვა პოპულარული ოჯახების მიმართ თქვენ შესახებაც იჩენს ინტერესს. izliyor, izliyor. Düğününüzün iptal მართალია თქვენი ქორწინების პირველი მცდელობა კრახით დასრულდა, მაგრამ როგორც ხედავთ, თქვენ სიყვარულს ბედნიერი დასასრული აქვს. Evet. დიახ, წარსულში გვქონდა უსიამოვნო შემთხვევები. Hepsi მაგრამ როგორც ხედავთ, ყველაფერი წარსულში დარჩა. მე და ჩემი მეუღლე წარსულზე აღარც ვფიქრობთ, მხოლოდ მომავლის ინტერესი გვაქვს. Ailenin თქვენი ოჯახი თანდათან იზრდება. შეჰრაზად ჰანიმის პირველი ქორწინებიდან ვაჟიშვილი ქაანი და ჩემი პირველი ნიშნობიდან ქალიშვილი ნილუფერი. Nilüfer. ლილიპუტი. დიახ, ლილიპუტი. რა ბედნიერები ხართ? Bu mutluluğu ჩვენს ბედნიერებას რამდენიმე დღეში ქორწილით დავაგვირგვინებთ. ეს არაჩვეულებრივი ახალი ამბავია. ორ შვილთან ერთად ქორწილის გადახდა შესანიშნავი იდეაა. სამი. Efendim? რა? Düğünümüzü ქორწილს სამ ბავშვთან ერთად გადავიხდით. yapacağız. Üçüncü მესამე შვილს ველოდებით. უკაცრავად გადაღება შეწყვიტეთ. ახლავე. შეჰრაზად. საყვარელო. ვიცი რომ ძალიან გაგიკვირდა. რა თქმა უნდა გამიკვირდა. რატომ არ მითხარე? პასუხს მერე მოგთხოვ. როდის გაიგე? დღეს. თუ ფიქრობდი რომ ფეხმძიმედ იყავი, რატომ არ მითხარე? ძვირფასო, სანამ არ დავწუნდებოდი, არ მინდოდა ტყუილად გენერვიულა. რამდენი თვის ფეხმძიმე ხარ? არ ვიცი, ჯერ ექიმთან არ ყოფილვარ, მაგრამ მაქსიმუმ სამი თვის ფეხმძიმე ვიქნები. Herhalde. გაიგე დედიკომ რა თქვა? პატარა გვეყოლება რა? Evet ო, შვილო, პატარა გვეყოლება. ძალიან პაწაწინა. მოდი. ის პატარა ჩემიც იქნება. რა თქმა უნდა, ორივესი ჩემო სიცოცხლეებო. Benim. Kutlarım Şehrazat. გილოცავ შეჰრაზად. რა კარგია შენი პატარა ჩემს დიდ შვილთან ერთად გაიზრდება. ხო, ძალიან კარგი იქნება. ხო. Kız mı olsun? რა კარგია. გოგო გირჩევნო თუ ბიჭი? ჩემთვის სულ ერთია შენ? Bilmem. რა ვიცი, ჩემთვისაც სულ ერთია. ონურ ბეი, ამ ახალ ამბავს ექსკლუზიურად ჩვენ გავახმოვანებთ. რა თქმა უნდა, მეც ახლახან შევიტყვე. თავიდან დავიწყოთ. არ მინდა ამ არაჩვეულებრივი კადრების ხელიდან გაშვება. კარგი. თქვენ ეს ყველაფერი გადაიღეთ? Ama yani ამ შანსს ხელიდან როგორ დავუშვებდი? Onur Bey. Haklısın. მართალია. კარგი, გავაგრძელოთ. რაღაც ვუცდით. გავაგრძელოთ. ონურ, საყვარელო. გისმენ საყვარელო. Yani ეს ქორწინება შენი აზრით biraz ama გადაჭარბებული არ იქნება? თანაც ფეხმძიმედ ვარ. Tamam. პირიქით. Aslı ეს ჩვენს ქორწილს გაალამაზებს. იქნებ უფრო პატარა ქორწილი გავაკეთოთ. ხო, მაგრამ როგორი? Evimizde. ჩვენ სახლში, sevdiklerim ახლობელ ადამიანებთან ერთად. შენ ხომ დიდებული ქორწილის გადახდა გინდოდა? Görkemli olmak იმისთვის, რომ დიდებული იყოს ხალხმრავლობა აუცილებელი პირობაა. en yakın dostlarım. ახლო მეგობრები და ნათესავები მოვიპატიჟოთ. არ ჯობია? Olmaz mı? როგორც გინდა. ჩემი ლამაზი ცოლი. წარმოუდგენელია. ჩემი კომპიუტერიც მოუყარავთ. ვერ ვიჯერებ. იმედია შეჰრაზად ჰანიმს პროექტის კოპია ექნება, ყველაფერი დიდ კომპიუტერში ინახებოდა. ხო, ალბათ ექნება. Olay yeri inceleme şu an burada yapılıyor. Parmak izi alınıyor. Anlaşıldı, tamam. მე ბურჰან ევლიაოღლუ ვარ. მობრძანდით. მობრძანდი ბურჰან ვიძია. გამარჯობა ბურჰან ბეი. Hoş geldin. ბურჰან ბეი გაიგეთ? გამარჯობა. გავიგე ნადიდე ჰანიმმა ახლა მითხრა. დაუჯერებელია. Sağ olun. მართლაც. წარმოუდგენელია. ეს რა ჩაუდენიათ ონურ ბეი? ნუ გკითხავ ბურჰან ბეი. თითის ანაბეჭდებს ვიღებთ, თუმცა სავარაუდოდ აქ მხოლოდ თანამშრომლების თითის ანაბეჭდებია. ისე პროფესიონალურად ვუმუშავიათ, კვალიც კი არ არსებობს. კომპიუტერების გარდა კიდევ რამე მოიპარე შვილო? არ ვიცი ბურჰან ბეი. პოლიციის მოსვლამდე არაფერ შევეხეთ. Ama ofiste ფული ან რამე ძვირფასეულობა არ ქონდა, მოსაპარი აქ არაფერი იყო. კომპიუტერებიც საკმარისია. Hepsi ყველა ბოლო მოდელია. Okutmuşlar. ყველაფრის წაკითხვას მოასწრებდნენ. პირველ რიგში აქ ერთი სათვალთვალო კამერა დავამონტაჟოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში უსაფრთხოებას ვერ დავიცავთ. ხო, მეც ასე მგონია. შეჰრაზად ჰანიმ, არ ის ვინმე ვისზეც ეჭვი გაქვთ? Hayır. არა, აქ თანამშრომლები შინაურები არიან. შიგნიდან რამე გამორიცხულია. ვინმეზე თუ გაქვთ ეჭვი? Yok, hayır. არა, ჩვენ მტერი არავინ გვყავს. Falan yok. İyi düşün. კარგად დაფიქრდით, თქვენ წარმატებული არქიტექტორი ბრძანდებით. შეჰრაზად. Yok. არა, მეჰრიბან, არა მგონია. მაგრამ შენ თვითონ აჩვენე ეს დოკუმენტი. რა ხდება? მე ერთზე მაქვს ეჭვი. ვისზე? Kim? ვისზე? სახელი გითხარით. ჰალდუნ ქარ. შეჰრაზადი ფეხმძიმედაა. რას ამბობ ბენო, ძალიან გამიხარდა, ძალიან. ჩვენც გაგვიხარდა. რამდენი თვის ფეხმძიმეა? როგორც შეჰრაზადმა თქვა, მგონი სამი თვის ფეხმძიმეა. Dedi. დღეს ექიმთან მიდიან. თქვენ შვილებს შორის სამი თვე იქნება ასაკობრივი სხვაობა. დიახ. დედმამიშვილებივით გაიზრდებიან, რა კარგია. ალბათ ერთი ბიჭი იქნება და მეორე გოგო. აჰ. ფერიდე იცის? Ay hiç bilmiyorum. არ ვიცი, ალბათ არ ეცოდინება. არც მიკითხავს. ძალიან გაუხარდება. Bence ნამდვილად. Düğün hazırlıkları. ქორწილისთვის მზადება როგორ მიმდინარეობს. შეჰრაზადს ელაპარაკე? რა თქმა უნდა, ყველაფერი უკვე ფინალს უახლოვდება. Son sürat. Gelinlik საპატარძლო კაბაც მზადაა. ქორწილის თარიღი ახლოვდება, ბოლოს და ბოლოს რაღაც სასიხარულოც ხდება. ფერიდეც ცოტა უკეთ გახდება. Ya. დიახ. İnşallah. Neyse, კარგი ბენო, აღარ მოგაცდე. Ararım yine. მერე ისევ დაგირეკავ. მეც დაგირეკავთ. ბენო, ოფისში ძალიან ხომ არ იტვირთები. გთხოვ, ამიერიდან ორივემ მიაქციეთ საკუთარ თავს ყურადღება. არ ინერვიულოთ ნახვამდის. Duydun değil mi? გაიგონე? Kulak შემთხვევით ყური მოვკარე. შეჰრაზად ჰანიმი მართლა ფეხმძიმედაა? Şehrazat Hanım. ხო. Ay. ძალიან გამიხარდა. ალაჰმა ჯანმრთელობა მისცეს. İnşallah. როგორ უნდოდა ბავშვი? ძირს დაფეხმძიმდა. არ უჩნდებოდა? Yo. Yani ხო, უბრალოდ დროში გაიწელა, რაღაც პრობლემები ჰქონდა, თუმცა მაინც ახალდაქორწინებულებად ითვლებიან. Şehrazat Hanım'ı შეჰრაზად ჰანიმის ამბავი ძალიან გამიხარდა. Çok teşekkür ederim. დიდი მადლობა, ნახვამდის. Bu Haldun აუცილებლად შემატყობინებ თუ რაიმე სიახლე იქნება. açıklama yapmıştı. რასაკვირველია, ჰალდუნ ქარას შესახებ ჩემმა ადვოკატმა გამოიძია. ბრალდებებში არსად უწერია ქურდობა, მაგრამ ყალბი ჩეკის დამზადებიდან თაღლითობამდე ყველაფერს ედავებიან. Mihriban abla yüz მეჰრიბანმა ურთიერთობაზე უარი უთხრა, აქ მოვიდა და ერთი ამბავი ატეხა. Memur bey. ბატონო ოფიცერო, ძალიან გთხოვთ დაიჭირეთ ეს კაცი. არ იღელვათ, საცხოვრებელ მისამართზე მივალთ და ავიყვანთ. ძალიან კარგი, გმადლობთ. Yalnız ალბათ კომპიუტერში არსებული ინფორმაცია წაიკითხეს. თანაც სავარაუდოდ მატერიალური ზარალის ანაზღაურება ვერ მოხერხდება. mümkün olmayabilir. მატერიალური ზარალი არ მაღელვებს. უბრალოდ ჩემს მეუღლეს კომპიუტერში მნიშვნელოვანი პროექტი ჰქონდა. ესაა ცუდი. რას ამბობთ? მართლა? Evet. ერთი ასლი აქვს, მაგრამ ეს ბოლო ვარიანტი არ არის. Peki. ნახვამდის, კარგად იყავით. Sağ olun, teşekkür ederim. გმადლობთ, ნახვამდის. Güle güle. ნახვამდის. ნახვამდის. Kolay gelsin. Sağ olun. გმადლობ. Sevgilim, საყვარელო, sen sakın თავს ნუ დაიტირთავ, კარგი? ნუ, მაგრამ არაფერს ვაკეთებ, ნუ ნერვიულობ. ვცდილობ არაფერი გავეკეთებინო. Burhan Bey, ბურჰან ბეი, biliyorsunuz. ქორწილში ხომ მობრძანდებით? Ne demek? რას ბრძანებთ? Memnun. დიდი სიამოვნებით მოვალ. Şehrazat. შეჰრაზათი ჩვენი შვილია, თქვენ კი ჩვენი სიძე ხართ, ომურ ბეი. Söyle. უთხარი. არა, შენ უთხარი. თქვენთვის რაღაცის თქმა გვინდოდა ბურჰან ბეი. Madem თუ შეჰრაზათი თქვენი შვილია, o zaman ესე იგი, bir kez მალე პაპა გახდებით. dede olmaya hazır ol. რა? შეჰრაზად შვილო. არ მინდოდა რომ ტელევიზორიდან გაგეგოთ. ქანს ძამი გვინდა ეყოლოს? დიახ. როგორ გამიხარდა ვერ აგიხსნი შეჰრაზად. რომ არ მწვენოდეს ალბათ ვიტირებდი. მეჰრიბან ჰანიმ გთხოვთ ნუ ნერვიულობთ. როგორ არ ვინერვიულო, განი, ჰალდუნი კაცი მეგონა. საიდან უნდა მიმხვდარიყავი? ნორმალური კაცი შთაბეჭდილებას ტოვებს. ასეა მეჰრიბან ჰანიმ, ნუ ნერვიულობთ. ბურსა ბურსა? რამდენი დღე? მადლობ. დიდი მადლობა. ბერიქე. რას ამბობ, როგორ თუ არ წამოვალ? Gelmez olur muyum pasta? ამდენი ხანი უქმა ჯდომა მომბეზრდა. İyiyim, iyiyim. კარგად ვარ, კარგად. Canavar gibi. თავს ჩიტივით ვგრძნობ. Ulan sen. ჩემი ნოტების რვეული ხომ გახსოვს? მისი ასლი გექნება. Şu benim nota defteri var. ერთად რომ გავაკეთეთ. Kopyası olacak. Nasıl ხო, ეგ ასლი მინდა. ya? Çemberli taşta bir... დღეს გამოგართმევ, კარგი? Ha? ხო, შენთან მოვალ. İşte. Onları alayım. ხო, ძალიან მჭირდება. Çalışacağım. უნდა ვიმუშაო. Cumartesi. შაბათამდე ყველაფერს მივხედავ. Tamam. კარგი, კარგი. Tamam. Hadi. ნახვამდის. მომესმინე, გავრთხილებ, კართონ ტაქსით აღარ დამივედო. ამჯერად გარეგნობა შევიცვალე სეზენ. Ne yaptın? კი, მაგრამ როგორ ამჯერად თოვლის პაპა გახდი? ჯაშუშის ფორმაში ვარ. შავი სათვალე გავიკეთე. მოსულელობ რა ბურაკ. 15 წუთში თუ არ მოხვალ, მერე ნახავ რაც მოხდება. მომენატრე სეზენ. რატომ არ გესმის? 18 საათი და 40 წუთი შენს გარეშე ვარ. გიჟი ხარ. სწორად გამოიცანი. სეზენ! მამაჩემი მეძახის, ვთიშავ. აქ გელოდები. კარგი, დაგირეკავ. მითხარი გკოცნიო. კარგი რა ბურაკ, ნუ ბავშვობ. Öpüyorum. იცოდე კიდევ დაგირეკავ. Tamam. კარგი, გკოცნი. Beni mi çağırdın? მამა მეძახდი? ხო. Yedekte. სიმები ვიყიდე და ვეღარ ვბოულობ. სეზენ. სეზენ. რა ლამაზი ხარ შვილო. Aman baba. კარგი რა მამა, რას ამბობ? ვინმესთან შეხვედრას ხომ არ აპირებ? Ya ხო, ცოტა ხანი მეგობრებთან ერთად გავერთობი. Buradaymış bak. იპოვე, აქ ყოფილა. Al. სეზენ. სეზენ. Sana რაც გითხარი ხომ არ დაგავიწყდე შვილო. იმედია იმ ბიჭს არ ხვდები. O defter. ეგ ამბავი დიდი ხანია დასრულდა. Sen onu bırak. ბურაკი წარსულს ჩაბარდა. Babacığım sahnede. ჩემი საყვარელი რამ იყო რატომ მეძახდა? ერთი კვირით ბურსაში მივდივარ. საქმეზე. Süper. რა საქმეზე? სცენას ვუბრუნდები. კონცერტი ჯავითის ორგანიზებით ტარდება. Da gelecek. თუ კარგად წავიდა საქმე, გაგრძელდება კიდეც. Çıkar diyor. Artist babam benim. ჩემი მსახიობი მამიკო. ძველი როკერებიდან ვიღა შემორჩა. დაელოდე ბურსა. სემეჰ ოზშენერი მოდის. როკის უვირგვინო მეფე. Bırak seni. მორჩი ლაყმობას და დამეხმარე გადავწყვიტო რა ჩავიცვა. Üstüme მგონი ჩასაცმელი არაფერი მაქვს. Buluruz baba. ნუ ნერვიულობ მამა, რამეს ვიპოვით. Olmadı çık. ან ახალს Ne ვიყიდით. olacak? ნახვამდის. Geçmiş olsun. კარგად იყავით. ნახვამდის. Nadide ნახვამდის. Hanım'a selam söyleyin. Söyle. ქორწილი არ დაგავიწყდეთ. Düğünü unutmayın. მაგას რა დამავიწყებს? Alarm თქვენ სიგნალიზაციის საკითხი არ გადადოთ, დროულად მოვაგვარეთ. ნუ ნერვიულობთ, დღეს მოვლენ და დაამონტაჟებენ. ნახვამდის, კარგად იყავით. ნახვამდის. ნახვამდის. განი, Gelsene. წამოდი შვილო. Senin უნდა გელაპარაკო. var. Tabii Burhan abi. კარგი ბურჰან ვიძე. Yürüyelim biraz. ცოტა გავისეირნოთ. Ben geliyorum. მალე დავბრუნდები. Hadi oğlum. წამოდი შვილო. Hadi. ნუ ნერვიულობ საყვარელო. კომპიუტერებს ეშველება. მაგაზე არ ვღილავ ონურ. მთელი სამუშაო წყალში ჩამიყარა. პროექტის დასრულებას როგორ მოვასწრებ? სახლში ხომ მქონდა ერთი ასლი, რომელზეც მუშაობდი. ბოლო ვარიანტის ასლი არ მაქვს, თანაც ეს ყველაფერი მაინც და მაინც ჩვენს ქორწილს დაემთხვა. Sen her ყველაფერს მოასწრებ, იმიტომ რომ ყოჩაღი ხარ. Kolay. ასე მარტივი გგონია რა? კარგი. Ben de yardım. მეც დაგეხმარები. Evladım. შვილო, სახლში დაბრუნდი. Kızlar seni soruyor. გოგოები გკითხულობენ. Dönemem Burhan abi. ვერ დაბრუნდები ბურჰან ვიძე. Hani oğlum განი შვილო, sen bizim ev შენ ჩვენი ოჯახის წევრი ხარ, ასე არ გამოვა. კარგად დაფიქრდი. olmaz. Yok Burhan. არა ბურჰან ვიძე. Ahu. აჰუ მართალია. Benim o evde. ჩემი იმ სახლში ყოფნა არ არის სწორი. Ne demek haklı? რას ნიშნავს მართალია? კი, მაგრამ აჰუ ვინ არის? Dağdan gelip მას შენი გაგდების უფლება ვინ მისცა? ბურჰან ვიძე, რაც თქვენ მე გამიკეთეთ, მამაშვილს არ გაუკეთებდა. Sağ olun. გმადლობთ, მაგრამ იმ სახლში ვერ დავბრუნდები. გთხოვთ გამიგოთ. Benim თავმოყვარეობა გამაჩნია. Ne yapayım? რას აპირებ? Bilmiyorum. არ ვიცი. თუმცა თუ პრობლემა არ იქნება, ფოსუნთან დავრჩები. ჩემი ადგილი ჩემ დასთანაა. თანაც ისიც აქაა. Tamam. კარგი დანი. Bu olur. Ablan თანაც შენი დაც მარტო არ იქნება. Ama benim მაგრამ მე მართლა გულით მინდა სახლში დაბრუნდე. Yine de eve dönmen. Sağ ol. მადლობ ბურჰან ბიძია. Gerçekten. მაგრამ Gani, განი, bir sıkıntı. თუ რამეში დაგჭირდები, მე ისევ ის ბურჰან ბიძია ვიქნები შენთვის. Hala Burhan. არ დაგავიწყდი შვილო. Unutma. კარგი? Tamam mı? Şimdi ერთადერთი რაც ახლა ძალიან მინდა ის არის, რომ უნივერსიტეტში ჩავაბარო და თქვენ არ შეგარცხვინოთ. Gerçekten başka bir sıkıntım yok. Aferin. ღოჩაღ შვილო. Aferin. ღოჩაღ. Allah yardım. ალაჰი დაგეხმაროს. რა გემრიელია. გონი მეჰემიც აქვს. მადის აღმძვრელია. Bakayım. გამასინჯე. Muhteşem. ძალიან გემრიელია. Ben bunun tarifini ამის მომზადების წესს აუცილებლად გავიგებ. Dur canım. მოიცადე? Ay çok რა საყვარელია. ალაჰმა გაგიზარდოთ. რა ჰქვია? ბურჩინი. size bakıp duruyor. თქვენ გიყურებდათ. Neler yapıyorlar? შორიდან გვეთამაშებოდა. Sizi ne kadar თქვენ როდის ელოდებით? ოთხ თვეში. ალაჰის წყალობით ბურჩინებით ლამაზი გოგო გვეყოლება. Allah korusun. ალაჰმა ჯანმრთელობა მოგცეთ. მადლობთ. İyi günler. ნახვამდის, ნახვამდის ბურჩინ. ნახვამდის. Çok mu susamış benim? ჩემ შვილს ძალიან მოსყურდა. Herkesi hayran. ყველას გაოცებულს სტოლობს ჩემი გოგო, ასე არ არის? აი ესე ფოსუნ. Benim hayalim. ჩემი ოცნება ეს იყო. Yeniden bir aile olabilir. ხელახლა ოჯახად ყოფილიყავით. Saçmalama Ali Kemal. მოსულელო ფალიქემო, შენ დაოჯახებული ხარ. Göreceksin. ნახავ ფოსუნ, ნახავ. En kısa ძალიან მალე გავიყრები, გეუბნები. ისევ დიდი ოჯახი ვიქნებით, ყველა ერთად. ბოლო კითხვა დარჩა, ხომ არ მოგვბეზრდათ? არა, კითხვები ისედაც ბევრი არ ყოფილა. თქვენი ფიზიკური აქტიურობის მდგომარეობა, უმეტესად მზივარ, ფეხზე ვდგავარ, მანქანას ვატარებ ან პირს ვეზიდები. Ya da eşya taşıyorum. უფრო აქტიური. Aktif. შენი აზრით უმეტესად მზივარ? Hiç olur mu? რას ბრძანებთ ნადიდე ჰანიმ, პირიქით სულ ფეხზე დგახართ. კარგი, თუ ასეა ჩემთვის შესაფერი მონიშნე. Ne yapıyorsunuz? თქვენ რას აკეთებთ? Ayşe tutturdu. აიშემ დაიჩემო გულის ასაკი გამოვითვალოთო. აიშე ინჟინერი მეგონი და თურმე ექიმიც გამხდარხარ. არა, ეგ ნეშვილში სპეციალური საიტი არსებობს, სადაც შედიხარ და ტესტით იგებ შენი გულის ასაკს. თქვენი ასაკი მაქსიმუმ 35 წელი გამოვა. Ona göre. 30. Yok. რას ამბობ საყვარელო? Allah iyiliğini versin. Sen ნერიმანი სად არის? რა სიბინძურეა, არანაირი აღზრდა არ აქვთ. ყველა თავისებურად იქცევა. გაიზარდონ ესენი, მერე გნახავ ბურჰან ბეი. Bunlar bir büyüsün, ben o zaman Mere göreceğim gnახავ. Burhan Bey seni. Oo. ძველ თოლთან ერთად ცხოვრებით კვდება სიძე ბატონი. ამ ოთახში რა გესაქმება? გოგოების ოთახს ვაწესრიგებ, სხვას რას უნდა ვაკეთებდე? შენ ვინ დაგავალ ამის გაკეთება? Size de hiç yaranır. ვწვალობ რომ რაღაცაში დაგეხმაროთ და სანაცვლოდ საყვედურს ვიღებ. İşitiyorum. Bırak. მგონი არ გიცნობ ნერიმან. აქ რაღაცა სპეციალურად ურევ. Ayıp. არ გრცხვენია? ამხელა ქალს ასეთი საქციელის არ გრცხვენია? Asıl sen ამ სურათს შეხედე. çiçeği burnuna შენი შვილი თავის ყოფილთან ერთად როგორ ერთობა? Oğlunu gör. ეს მოსაწონია? როგორ მელაპარაკები? ეს თავის შვილების დედაა. Tabii gidecek. Hadi hadi. მიდი შენ საქმის მიხედე. ეს ფერი ძალიან გიხდება. შენ წაისვი, მიდი. მე რისთვის წავისვა? იქნებ შენ ქმარს მოეწონოს. Belki. მისი სახელის ხსენებაც აღარ მინდა. Bu işin sonu yok Oya. კი, მაგრამ რატომ? თქვენ ხომ ახლახან დაქორწინდით. წესით ჯერ ისევ თაფლობის თვე უნდა გქონდეთ. Öyle de. კარგი რა, რას ამბობ? Oldu bir kere. ისეთი ცივი არც მიკარება. რას ამბობ, შენის თანა ქალის უარყოფა როგორ შეიძლება? Yani. ერთ მხარეს დედამისი, მეორე მხარეს მამამისი. Ay kızlar გოგოები ცალკე პრობლემაა. Başa çık. მათ უკვე ვეღარ მომკლავდები. იქნებ გაურკვევლობაშია, ან ასაკობრივი კრიზისი აქვს. Kız bana მომისმინე, ელას ხომ არ გადაეკიდა? Ay hiç არ მაინტერესებს. Vallahi Oya. მთელი ოჯახი მანიაკები არიან. სახლი კი არა ჯოჯოხეთია. Herkes her şey. ყველა ყველა საქმეში ერევა. უზრდელები. მაგრამ არა უშავს. დედაჩემი ჩამოვიდა. ამ სახლში ყველა თავისთვისაა. მალე ალბათ გავგიჟდები. თავი ციხეში მგონია. Peki კი, მაგრამ როგორ დაქორწინდით ვერ გავიგე. ალიქემალის მიზანი მხოლოდ ჩემი საწოლში შეტყობება ყოფილა. Ondan sonra იმის მერე სულ შეიცვალა. Çok zor. ქმართან ასეთი ურთიერთობა ძალიან რთულია, მით უმეტეს თუ არაფერი გაკავშირებთ. ასე. Ama ben მაგრამ მე ვიცი რაც უნდა ვქნა. Alacağım malı. ქონებას რომ ჩამოვართმევ, მერე მიხვდებიან. Boşanmak გინდა რომ ქმარს გაიყარო? Hem თანაც როგორ? დღეებს ვითვლი. Bir tane daha. კიდევ დავლივოთ? İçelim bakalım. ერთიც დავლივოთ, მომეცი ბოკალი. მამა, დედა გვიან მოვა? ო, შვილო, ოფისშია. მუშაობს. რაღაც საქმე აქვს დასამთავრებელი. მამა, იცი, ლილიპუტი რომ გაიზრდება, არქიტექტორი უნდა რომ გახდეს. მართლა, შვილო? არქიტექტორი უნდა გახდე? Canım. ჩემი საყვარელი გოგო. Olursun. გახდები შვილო. კან, ეს კატლეტი შეჭამე. ეს კატლეტი ბევრია, ლილიპუტა ერთ ცალს შეჭამ? Hayır, her არა, ყველამ თავისი კატლეტი შეჭამოს. Hem yemekten. მერე კი თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. სიურპრიზი? Evet. ხო. Sinbad'ın var. სინდბადის თავგადასავალს ვუყურებთ. İzleyeceğiz beraber. Ayrıca თუ თქვენ საჭმელს ბოლომდე შეჭამთ, გულჯან დედა და ბატიბოტსაც მოგიმზადებთ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა დედა. გამარჯობა. გემრიელად მიირთვით. არ გშია? არ მშია შვილო, მაგრამ თქვენთან ერთად დავჯდები. ლილიპუტო. Çok teşekkür მართლა ძალიან მეხმარები დედა. Gerçekten. თითქოს შენი საქმეები არ ყოფნიდეს ჩემს ასაკეთებ. Yetmezmiş gibi bir de benim. ჩემთვის დიდი შეღავათია. Sizinle თქვენთან მუშაობა ჩემთვის დიდი პატივია. ამას გულწრფელად გეუბნებით. თქვენთან მუშაობა საინტერესოა, ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ. Çok მადლობ. teşekkür ederim. რამეს ხომ არ ინებებთ? არაფერი გვინდა მეჰრიბან. შეგიძლია სახლში წახვიდე და ბავშვებს მიხედო. მაგრამ შეჰრაზად, შენთვის გადაღლა არ შეიძლება. კარგი. ბავშვი ელოდები. Biliyorum. ვიცი. Bennu Hanım ბენუ თავის დედამთილს რომ ეუბნებოდა გავიგე. მართლა ძალიან გამიხარდა. Sizin adınıza. Teşekkür მადლობ. ederim. ეს ჩვენთვის საქორწილო საჩუქარია. გილოცავთ. Sen yine de თავს გაუფრთხილდი, კარგი შეჰრაზად? Şehrazat. Tamam. კარგი. Çocuklar ძალიან არ დავაგვიანებ, არ ინერვიულოთ. ნახვამდის, ნახვამდის. Hoşça kal. ზუჰრე, მეჰრიბან, რა ჩაიდინე? ჩემ ძმას ასე როგორ მოიქეცი, ცუდი არაფერი ჩამიგვენია ზუჰრე. ჰალდუნი ნამდვილად არ მცოდნია ვინ იყო. Ofisi ოფისი ჰალდუნმა გაძარცვაო გითხოვს, დააკავეს და მის ნახვას ვერ ვახერხებ. Konuşturmuyorlar bile. ცილი რატომ დასწამე? Mihriban. Ne istiyorsun? არ გრცხვენია? Değil mi? მე არავისთვის ცილი არ დამიწამებია. ჰალდუნი ოფისში მოვიდა და ერთი ამბავი დაატრიალა. განისცემა. ჰალდუნი არ არის უდანაშაულო ადამიანი. შენი ძმაა და ამიტომ მის ნაკლს ვერ ხედავ. Abim bu ჩემ ძმას საკაურობა არ გაუძარცვავს. Mihriban. შენ კი ამ ბრალდებით ცოდვა დაიდე. Göreceksin. ყველაფერი გაირკვევა. ზუჰრე, Yazıklar. გრცხვენოდეს. თურმე სულ არ გიცნობდი. ამ ყველაფრისთვის გაზღვევინებ. Yaptıkların. კარგად იყავი. Her şeyi ben არაფერი შეგარგი არა? Çok kötü ცუდი დედა ვარ. Sana hayat. ცხოვრება მოგიწამლე. Çocuklar ბავშვები რომ დამინახავენ გარბიან. açacak yer arıyor. საშინელი ადამიანი ვარ. Zehirliyim ben. Dikenli. ყველას გულს ვრტენ. Herkesi acıtıyorum. არავის Kimse უყვარვარ. beni sevmiyor. ძალიან მწუხარ. ნეტავ ამის გამო სწორება შემეძლოს. Affet. მაპატიე ომურ. Benim affetmem. ჩემი პატიება არაფერს შეცვლის. Sen kendi ბავშვები ჩემგან გარბიანო თვითონ არ მითხარი? Kaçıyor dedi. Küçücük. მგონია ეს პატარა გოგო ვერ გრძნობს რომ არ გიყვარს. Affetmiyor mu zannediyorsun? Çok ძალიან ნანობ. Sen ektiğin ჩემ შვილს გული ძალიან ატკინე დედა. Benim kızım. ძალიან აწყენინე. Biliyorum. ვიცი. Biliyorum. ვიცი. Keşke ნეტავ ამის გამოსწორება შემეძლოს. olsa. İzninle უგაცრავად ნილუფერს უნდა მივხედო. Gitti. წადი შვილო. შენ მკითხალობაც გცოდნია. რას ამბობ, ამ საქმეში ერთ დროს ძალიან ცნობილი ვიყავი. E tamam. გასაგებია. Neyse falim. აბა მითხარი, მომავალში რა მელოდება? იცინე. Bak, ეს წარსულის კარტია. Geçmiş kartı. უამრავი შეცდომა გვაქვს დაშვებული, მდიდარო ბეი. მაგ წერია? წარსულს მოეშვი და აწმყოზე მელაპარაკე. ეს რა არის? კვდები? ნუ გეშინია, არ კვდები. ეს რა არის? ეს სიკვდილს გავს. ეს კარტი იმას ნიშნავს, რომ შენ ცხოვრებაში ძველი ეტაპი დასრულდა და ახალი ეტაპი იწყება. ძველს კი აღარ დაუბრუნდები. ეს კარგია, გამიხარდა. ვიღაცისთვის რაღაც შეთავაზება გაგიკეთებია. ასეა. Şimdi yavaş უკვე თითქმის ყველაფერი გამოიცანი. მისი სახელი ფო ასოზე იწყება. კარგად დააკვირდი მკითხავო. Yanlış görüyor. ს ასოზე უნდა იწყებოდეს. არა, დანამდვილებით ფ-ს ხედავ. მომეცი მოვნახავ, მომეცი. Mert, მერთ, tazele კიდევ დამისხი. Çok içmedin mi? ბევრს ხომ არ სვამ? არა, ახლახანს დავიწყე. მერთ, ეს ძალიან მსუბუქია. Genç kız kokteyli. პატარა გოგოს კოქტეილი მოგიმზადებია. Bana sert bir მე უფრო მაგარი მომიმზადე. აბა ის გასინჯეთ. İşte budur. ეს მაგარია. Bak, ხედავ მერთ. görüyor musun Mert? შენ რომ არ მომცე, მე მაინც ვიშოვე. Biliyorum değil mi? სუფთა ჰაერზე გავიდეთ. გავიდეთ. თუმცა სუფთა ჰაერი უკვე მივიღე. წამოდი მელექ. ნახვამდის უცნობო. At size. მელექ წამოდი. კარგი. მალე დავბრუნდები. კარგად მომისმინე. ეს კარტი მომავალზე მეტყველებს. Aman მკითხალობაზე თითქოს წარმოდგენა გქონდეს. ama. Dalga ნუ დამცინი, მომისმინე. Oo, iyice ძალიან ჩაგითრიათ მკითხალობამ, ძე ხვიენებით. მადლობთ. Yaşasın açlık. ცოტას და შიმშილით მოკვდებოდი. სეზენ, შემდეგი მე ვიქნები რიგში. Ne oluyor? კარტი გაშალე და აბა მითხარი მომავალში რა მოხდება. ახლა კარგად მომისმინე. Bu kart ამ კარტის მიხედვით ერთ ახალგაზრდა სიმპათიურ ყმაწვილს ცოლობა უთხოვია. bir teklif almışsın. მართლა? Yapma ya beyaz at. თეთრ რანში ამხედრებული ხომ არ არის? ცხენი არ ჩანს საყვარელო. შენ ამ შემოთავაზებაზე თანხმობა მიგიწია. მართლა? ამის შესახებ არაფერი ვიცოდი. უფრო მეტიც, ახლო მომავალში თქვენს დაქორწინებას ვხედავ. მაშვენი, აბა ეს ახლო მომავალი სად ჩანს? აი აქ ჩანს, შეხედე? აი აქ. Bak şöyle ხედავ? şurada. აი აქ, აქ. Gördün mü? დაინახე? Hay Allah'ım. უსინდისო. ეს დალია. მერთ, თავი დამანებე. დილით თავი ძალიან აგტკივდება. ყავა მოგიხდება, ცოტა გონზე მოხვალ. Toparlanmak istiyorum. არ მინდა გონზე მოსვლა, ასე მირჩევნია. Dağınık kalsın işte. მელექ, ჩემი აზრით ცოტა საჭარბებ. Yani ბურაქი ასეთია, ხომ იცნობ? Biliyorum. ვიცი, Allah ალაჰმა დასყეფოს. Ama როგორ არ ვიცი. Her zaman მაგრამ თავს ვერ ვერევი მერთ. basıp giden ben. ყოველთვის ყველა მომტოვებს. ასე აღარ მინდა, მეტი სატანა აღარ შემიძლია. რომ არ მიეტოვებინე ასე არ შეგიყვარდებოდა, არა? მიგატოვა და ახლა გახდა ასეთი ძვირფასი. Bilmiyorum. არ ვიცი. Kendimi çöp. თავი უსარგებლო ნივთი მგონია. Hiçbir değeri olmayan. არაფრის ხალისი არ მაქვს. Çirkin. მარტო სული. Yalnız. და უშნო ვარ. Sevilmeyen işte. არავის უყვარვარ. მძულს. Kızım sakin. ცოტა დამშვიდი, მთლად გაგიჟებულ ხარ. Delirtiyor bu. ეს ქალი მაგიჟებს, მაგიჟებს. არაჩვეულებრივი ქალი შეხრასათი. ნიჭიერი არქიტექტორი და დენიაფის უცვლელი სახე ფეხმძიმედაა, წარმოგიდგენია? Ciddi misin? მართლა? İmparatorluğa ესე იგი ტახტის პატარა მემკვიდრე იბადება. Sen sinirlerimi თუ ხრჩი შენ მაინც ნუ მომიშლი ნერვებს. მემკვიდრე არა ის. Zaten hey hey. ისედაც საშინლად გაბრაზებული ვარ. Görüyorum bunu. ხედავ როგორი გაბრაზებულიც ხარ. თანაც ქორწილის გადახდასაც აპირებენ. Niye? რა საჭიროა ეს ქორწილი? ისედაც ბავშვიანი ქალია. O da yetmez. ესეც არ იკმარა და ოლურთან საერთო შვილსაც აჩენს. Bir de üstüne საკმარისია. doğuracaksın. საკმარისია შეხრასად. თურმე ახლო პატარძალიც იქნება. Telli duvaklı gelin olacak. სირცხვილია ბოლოს და ბოლოს. Ayıp be. Edacığım. ასე ნუ ამბობ, ედა, არ შეიძლება სხვისთვის ბოროტება გინდოდეს. Mutlaka მოსულელობ რა თუ ხრჩე. Nasrettin Hoca. ნასრედინ ჰოჯა ხარ? Başıma. კარგი, მაშინ რაც გინდა ისქენი. O keskin ჩემი სიტყვა კარგად დაიმახსოვრე. Zehir olacak. რაც მაგ შეხრასაც მოუვა, ნახავ. Buraya yazıyorum. მერე გამიხსენებ. Söylemedi deme. საყვარელო, ძალიან ხომ არ იღლები? არა, ძვირფასო, მსიამოვნებს ამის კეთება. სახელი რა დავარქვათ? Bilmem. არ ვიცი. Cinsiyeti belli. სქესს რომ გავიგებთ, მერე გადავწყვიტოთ. ისე როგორც ზღაპრებშია. Nasıl yani? როგორ? 1001 ღამეში Şah Şehriyar'la შაჰ შეჰრიარს და შეჰრაზადს სამი შვილი ჰყავთ. შეჰრაზად ჰანიმის ქორწილში რა უნდა ჩაიცვა? კაბანს მიკერავენ, ხელში კი ყვავილები დაიჭირა. გახსოვთ დედა ჰანიმ, ორგანულ საპუნზე რომ გელაპარაკეთ. ეს საპუნიც უკვე გვაქვს. ზღვის პალმის ზეთით არის დამზადებული. არაჩვეულებრივი სუნი აქვთ, ინებებთ? Tabii. მომეცით. მაქვს ასევე ვარდის კოკრისგან დამზადებული ცელულიტის საწინააღმდეგო მალამო. Geliyor. მაგრამ ალბათ ეს არ გჭირდებათ. ჩემი შეკვეთა მზადაა. Aslan მე მის ყური გაგვითავდა. onun yerine მის ნაცვლად ზარაფხანას მოგცემთ, მაგრამ აუცილებლად თესლი მოაცილეთ. დიახ. Şimdi ესე იგი, karanfil yağı, მეხაკის ზეთი, ზარაფხანა, მარგალიტის ბალახი, ყვითელი კევი, ბამბის ძირი, ცოტა ჟენშენიც, ჟენშენიც გინდოდათ, არა? დიახ, ცოტა. Lazım. Size söyle ჩემი შეხსენება არ გჭირდებათ დედა ჰანიმ, მაგრამ მაინც ყურადღებით იყავით. დოზა მეტი არ მოგივიდეთ. გადაჭარბებული მავნებელია. Lütfen çok dikkat edin. მოღელავთ. Çok güzel. ძალიან კარგი ტოქსიკოზის საწინააღმდეგო ჩაი მივიღეთ, ხომ არ ინებებთ? არა, ესენი საკმარისია. ზარია. ნილუფერ. ნილუფერ, მოიცადე. ხატვის გაკვეთილზე მივდივარ. სულ ორიოდე წუთს წაგართმევ, კარგი? İki dakika. მოდი, აქ დავსხდეთ. Hadi. აი, აქ დავსხდეთ. Konuşalım mı? Biz შენთან არასოდეს მელაპარაკია. konuşamadık. წესიერად ერთმანეთის გაცნობაც ვერ მოვახერხეთ. მოდი. Ben. ვიცი რომ Şeyler söyle. ძალიან გაწყვენინე. İnsanlar ადამიანები ხანდახან უნებურად უშვებენ შეცდომებს. Benim როცა გაიზრდები, ამას უკეთ გაიგებ. Ama მაგრამ დამიჯერე. არ მინდოდა შენთვის გულის ტკენა. თქვენ მე არ გიყვარვართ. Neden? როგორ არ მიყვარხარ? Senin შენისთანა ლამაზი გოგო ვის არ ეყვარება? Uslu bir çocuğu kim sevmez? Hem sen თანაც ჩემი Bak sana ნახე რა უნდა გაჩვენე. göstereceğim. Dün bütün გუშინ მთელი ғამე შენზე ვფიქრობდი. Seni ne kadar იმაზე თუ როგორ გაწყვენინე. Sonra hatıralarını მერე alıp gittim. Annenin düştüğü დედა შენი გამახსენდა, fotoğraflara bak. ფოტოები დავათვალიერე. Sen bunu daha ეს ნანახი ქონდა? ეს დედა. ხო, Anne, დედა შენია. Çok severdi. ძალიან anneni. მიყვარდა. O da მასაც çok ვუყვარდი. severdi. დედა ჩემი ქარ გაიცვალა. Biliyorum. ვიცი შვილო, ვიცი. Biliyorum. Ama არ იტირო, კარგი? Çünkü უკვე ჩვენ გყავართ. Ben მე გყავარ. Sen შენ ჩემი შვილიშვილი ხარ, ნილუფერ. Baba შენი ბებია ვარ. Bundan sonra hiçbir şey. ამიერიდან არავის მივცემ უფლებას გატიროს. Ağlama canım. მუტირი ჩემო სიხარულ. Babaannen artık ბებია სულ შენთან იქნება. Tamam mı? არ იტირო, კარგი? Ağlama. საყვარელო. Tamam mı? ძვირფასო. Canım. უურჯუმ, როგორ არ დავაგვიანოთ, მალე მოდით. როგორ მოდელს შევარჩევთ არ ვიცი, ყველაფერი წამოიღე. რა თქმა უნდა, ძვირფასო. Tabii canım. დედები აქ არიან, ჩვენც აქ ვართ. გულჯან, დიახ, ყველაფერი რიგზეა? ესენი გაუთოებულია, ახლა თავის ადგილზე ჩადე, ქანს ბაბ და პიჯაკის ჯიბეში ჩაუდე, კარგი? კარგი, შეჰრაზად ანიმ გმადლობ. იქ შევხვდებით საყვარელო. Bir sorun რამე პრობლემა ხომ არ გაქვს? İşin içinde ikimiz. ამ საქმეში ორივე ვიქნებით. Şaşırdın. არ ინერვიულო. Tam თანაც პერსონალიც დაგვეხმარება. Merak etme. Ne bileyim. უცბად ავყელდი, ვერ ხედავ, ხელები მიკანკალებს. დამშვიდდი, საყვარელო, სანერვიულო, არაფერია. Bennu, iyi ki yanımdasın. რა კარგია რომ ჩემ გვერდით ხარ, რა მეშველებოდა რომ ამბყოლოდი. რას ამბობ შეჰრაზად? აბა სად უნდა ყოფილიყავი? ნახე რას ვაკეთებ. რას? ვდებთ ერთ დისკს და სახლიდან გასვლამდე ბოლო ხმაზე მღერით. Yalnız გიჟი ხარ. sensin. უარი არ მითხრა. İtiraz kabul. გესმის მუსიკა? Duyuyor musun? გესმის? მესმის, ცოტა დაუწიე. ადექი, იცი უკვე. იცი უკვე. Canım. გამოგიარო? ერთად წავიდეთ? ავანსი გამოგზავნეს? iyiymiş. კარგია. ხო, კარგი, არ დავიგვიანებ. Orada buluş. მან შევხვდებით. Tamam. კარგი, ნახვამდის. Sezen. სეზენ შვილო, გავდივარ. Tamam. მოვდივარ მამა. E nasıl gideceğiz? რითი მიდიხარ? Bir taksi. ტაქსიში ჩავჯდები და პირდაპირ ავტობუსთან მივალ. ეს რა სილამაზეა. Güzellik ya. Düğüne mi? კი, მაგრამ ქორწილში მიდიხარ შვილო? Ya ne güzel. არა, რას ამბობ, გუშინ ფუნდამ მითხრა რომ რას გავხარო, სახეზე გაფეთრებული ხარო. მეფიქრე მაკიაჟს გავიკეთებ მეთქი. შენ ასეთი რაღაცეები არ გიყვარდა. Sevezdin sen. ბოლო დღეებია თითქოს შეიცვალე. Hadi söyle. მითხარი ვინ ქორწინდება? Ama რა ქორწინება მამა, თავს მიხედე. Dikkat et kendine. გთხოვ, სასმელს ნუ მიაძალები. Ne içki? რა სასმელი? სამდღიანი ტურნეა მალევე ჩაივლის. ფული ხომ არ გჭირდება? ავანსი ჩაურიცხავთ და მე იქ ავიღებ. Lazım değil. არა, არ მჭირდება. ეს გამომართვე შვილო. Şu tellerden ეს სიმი ისევ ვიყიდოთ. Bakma sen. ჩემი ნათქვამი ნუ გეწყინება შვილო. Çok güzel. მართლა ლამაზად გამოიყურები. კარგი. Gecikeceksin. წადი, თორემ დაგაგვიანდება. ნახვამდის. Görüşürüz. Bir şey თუ რამე დაგჭირდება დამირეკე. Sen benim ჩემზე არ იდარდო, საქმეს მიხედე. Yeter. ნახვამდის. İyi yolculuklar. ბედნიერ მგზავრობას გისურვებ. გამიშვი, დავიხრჩობი. რა ვქნა, ძალიან მომენატრე. Sevgimle მეშინია მართლა არ დაგახრჩო. მოსულელო, შემოდი. მოდივარ. ნელა, Sen ne რა ლამაზი ხარ? olmuşsun böyle ya? სხვა დროს არ ვარ ხოლმე ლამაზი. შენ ყოველთვის ლამაზი ხარ. Otursana. გაჯექ. Ne oturması ya? არ წავიდეთ? Çıkalım hemen. Hazır. არ მითხრა რომ მზად არა ხარ, ვაგვიანებთ. Ya Burak bilmiyorum. ბურაკ, არ ვიცი, დარწმუნებული არ ვარ. Ya როგორ თუ დარწმუნებული არ ხარ? Ben Sezen. სეზენ, Bilmiyorum. არ ვიცი, მეშინია. Neden რისი გეშინია? Kıyamet kopar. მამაჩემი ალბათ გადაირევა. საყვარელო, ამაზე ხომ უკვე ვილაპარაკეთ. Evet ხო, მაგრამ ჩემი ძმა, დედა შენი, შენი ყოფილი შეყვარებული, არ ვიცი. Sezen. სეზენ, მოსულელობ. Saçmalama. Sen beni ხომ გიყვარვარ? Kaç kere ხო, მიყვარხარ. რაღაც ელოდები, რაღაც ფიქრობ. რაზე შევთანხმდით? Tamam. კარგი, კარგი. Heh. Ay Allah. აბა. საფულე სახლში დამრჩა. ეს როგორ მომევიდა? Unuttuk. Beni aldın. შეგვიძლია უკან რომ დავბრუნდეთ. დიახ, რა თქმა უნდა. Ya hadi ama რა დროს ეგ არის? წავიდეთ, ვაგვიანებთ. Hala bir şey ძალიან ვთხოვ. ya. Biraz ხო, ცოტა დავილაპარაკოთ. ya. İçtik. ძალიან გემრიელია. Hadi çıkalım. კარგი, წადი მოემზადე. ალა, Allah'ım nereden ამ ქიშს სად გადავიყარე? კარგი, წავიდეთ. ცოტა ხანი დამელოდე. ახლავე მოვემზადები. დაჯექი, დამელოდე. მაკოცე და მერე მოემზადე. ცოტა ხანს დამელოდე. სეზენ. სეზენ, როგორ ჩანს მოვხუცდი? მან საფულე. აქ რა გინდა? მამა, Baba lütfen. მამა, გთხოვ დამშვიდდი. Ne sakin? როგორ დამშვიდდე? Ne arıyorsun? ჩემ სახლში რა გინდა? Ben konuşmak istesem. კარგი იქნება თუ მომისმენს. Ki. მამა, ძალიან გთხოვ, მამა. İyi de ჩემ შვილს თავი დაანებე მეთქი ხომ გაგაფრთხილე? Lan ben sana. Defol. გაეთრიე. ჩემი სახლიდან და ჩვენი ცხოვრებიდან. ბურაკ, წადი, ძალიან გთხოვ, წადი. მამა, Bir daha sakın gözüm. აღარსად გადამეყარო, გაიგე? გაეთრიე. გაეთრიე მეთქი. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ამ სახლში რა უნდოდა? ზეზენ გრცხვენოდეს. წავედი თუ არა? ისუს ინდისო სახლში შემოუშვი. ასე მე მელაპარაკები? ასეთი რა გავაკეთე? კარგად მოიქეცი? წესიერად მელაპარაკე ზეზენ, არ გამაგიჟო. მეტად როგორ უნდა გაგიჟდე? რას იზამ? მეც მცემ? რა გააკეთე? Ne yaptın sen ya? ის რაც უნდა გამეკეთებინა. ისუს ინდისო. კიდევ ერთხელ რომ ვნახო. რას იზამ? მოკლა? მაშინ ორივე მოჰკალი. რას ბოდავ? მეუბნები მიყვარს. იცი რას ნიშნავს სიყვარული? მეცადე რომ დამევიწყებინა, მაგრამ არ გამომივიდა. ძალიან მიყვარს. რა სიყვარულზე მელაპარაკები? მამა, ჩემგან რა გინდა? Hayatımda ilk ცხოვრებაში პირველად ვარ შეყვარებული. diyorum sana. ესე იგი მომატყუე. რო ზურგში დანაჩამარტყი. ასე რატომ მომექეცი? ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია მაესტროს მიერ.